საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრი მონაკოში საერთაშორისო სპორტულ ფორუმზე სახელწოდებით მშვიდობა და სპორტი სიტყვით გამოვიდა. მინისტრმა ქართული სპორტის მიღწევებზე ილაპარაკა და ყურადღება გაამახვილა სოჭის ზამთრის ოლიმპიური თამაშების თემაზეც. ყიფიანი რუსეთის მხრიდან ბოლო დროს განხორციელებულ პროვოკაციებსაც შეეხო. მისი თქმით, საქართველოს ეროვნულმა ოლიმპიურმა კომიტეტმა და მთავრობამ 2014 წლის ზამთრის ოლიმპიურ თამაშებში მონაწილეობის შესახებ გადაწყვეტილება ერთობლივად მიიღეს, რაც ოლიმპიური თამაშების დეპოლიტიზებისა და სპორტულ შეჯიბრებაში მონაწილეობის გარდა რუსეთთან ურთიერთობების გაუმჯობესებას ემსახურება. საუბრე შექმნილ სიტუაციაზე სოჭასთან მიმართებაში, რომ ჩვენ ვაკვირდებით იმ მოვლენებს, რომელიც მიმდინარეობს ამ ფაქტთან დაკავშირებით, ჩვენი მონაწილეობა დამოკიდებული იქნება თუ როგორ პოზიციას დაიჭერს რუსეთი ჩვენ მიმართ. ჩვენ მიერ გაჟღერებული იყო ის პროვოკაციული ფაქტები, რომელიც ადგილი ჰქონდა საქართველოში, ეს არის იმ პილოტის საკითხი, ასევე ის მდგომარეობა ოსეთში და აფხაზეთში. ამიტომ მთლიანობაში ეს იყო ტრიბუნა და ტრიბუნა უნდა გამოვიყენოთ იმისთვის, რომ მსოფლიო თანამეგობრობამდე ჩვენ მივაწოდოთ ხმა